კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში სამაუწყებლო კომპანიების წარმომადგენლებს მათზე დაკისრებული ვალდებულებები კიდევ ერთხელ განვიმართათ. საარჩევნო პროცესში მედიის მონაწილეობისა და მისი გამოყენების წესის შესახებ დადგენილების მიხედვით სამაუწყებლო კომპანიები ვალდებულნი არიან კვირაში ერთხელ კომისიას უფასო და ფასიანი პოლიტიკური რეკლამების ქრონომეტრაჟი და მათი ეთერში გასვლის დროები წარუდგინონ. წინა საარჩევნო პროცესში მედიის მონაწილეობის როლისა და მისი გამოყენების წესის შესახებ დადგენილება კომისიამ 15 აგვისტოს დაამტკიცა და ამ დადგენილებით მაუწყებლებს განესაზღვრათ გარკვეული ვალდებულებები, მათ შორის გარკვეული ფორმების შევსება და უწყვეტ რეჟიმში ერთი კვირის ვიდეო ჩანაწერის წარმოდგენა. ამასთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები იყო, მაუწყებლები სხვადასხვა კითხვებით გვიკავშირდებოდნენ, ამიტომ გადაწყდა, რომ კიდევ ერთხელ შევხვედროდით მათ და განგვემართა ეს ვალდებულებები. ეს იყო შეხვედრა მარეგულირებულ კომისიასთან. ფორმებთან დაკავშირებით რამოდენიმე ტელეკომპანიას ჰქონდა პრობლემა შევსებაზე, მოვისმინეთ ეს ყველაფერი. ტელეკომპანია რეალტი ყოველდღურად აგზავნის ფორმებს მარეგულირებულ კომისიაში და არანაირი პრობლემა არ წარმოქმნილა ამ პერიოდში.